მოსახლეობის 8% უკიდურესი ღარიბეში ცხოვრობს. მუნიციპალიტეტის წლიური ბიუჯეტი კი საშუალოდ 10 მილიონი ლარია. კვლევა ფლანგვის დეტექტორმა ჩაატარა და გაარკვია, რომ ადგილობრივი ხელისუფლება გაჭირვებულთა დახმარებაზე ყველაზე ნაკლებს ხარჯავს. ორგანიზაციის ინფორმაციით, მუნიციპალიტეტი თანხებს არ ზოგავს სამაგეროდ კულტურული და სპორტული ღონისძიებებისთვის, ასევე ეპარქიის დაფინანსებისთვის. ამ მიმართულებით გასული 6 წლის განმავლობაში 7 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული, რაც მოსახლეობის ჯანმრთელობასა და სოციალურ უზრუნველყოფაზე გაწეულ ხარჯებს ბევრად აღემატება. 2013-2019 წლებში ბაღდათის მუნიციპალიტეტმა სპორტურ რელი გიურ და კულტურულ ღონისძიებებში დახარჯა 7 მილიონ 100 000 ლარი. ეს თანხა ორჯერ მეტი არის სოციალურ ხარჯებზე, რომელიც ამ წლის განმავლობაში ადგილობრივმა ბიუჯეტმა გაწია. 240 000 ლარამდე არის ეპარქიისთვის გადარიცხული და წინა ორ წელში დაახლოებით 80 000 ლარი გადაურიცხეს ეპარქიას. მაშინ როდესაც თქვა ამდენი სოციალური პრობლემა არის მსგავსი, პრიორიტეტიზაცია იმპირობებს, როდესაც ესეთი სოციალური ფონი არის ქვეყანაში და მათ შორის მუნიციპალიტეტშიც, არის და აუშებელი და მნიშვნელოვანია ადგილობრივი ფინანსები განიკარგოს სოციალური ადგილობრივი მოსახლეობის სოციალური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად.